ნიჭიერის გენერალური სპონსორია Liberty ბანკის სადეპოზიტო სერტიფიკატი. მაღალი, 18%-მდე სარგებელი ლარში. დღე გრძელდება და სულ მალე სცენაზე ეს თვალე ფახულა გოგონა გამოვა. მე მქვია თეონა მანაგაძე, წარმოშვებით ვარ წყელტუბოდან და გავიზარდე რუსეთში, ნიჟნი ნოვგოროდში. რას გვიპირებ? მე მცრეკვა ვარ სტილ ვოკ. სტილ ვოკ. რა და ინტერესნა. და ბუმ საცა წარაპაპა. საქართველოში რომ ჩამოვედი და დავინახე რომ არ არის ეს ცეკვა, მომინდა რომ ვასწავლო, ვანახო რომ ასეთი ცეკვაც არის და ძალიან საინტერესო. ძალიან მაგარია. აბა წარმატებები. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გადაირიე, გადაირიე, ხო? გამარჯობათ. მოგესალმებით. რა უნდა წარმოგვიდგინოთ? მინდა წარმოვადგინო направление vogue, ცეკვა. სრული ვერსია არ არის, არის небольшая доля. ნუ ნახავთ. კარგით, მადლობა, დაიწყეთ. აუ. ვერაფერი ვერ გავიგებ. კაროტია. აი ეს იყო გენაცვალე ვოგი. მე მომეწონა, მე მომეწონა. კი. არ გეწყინოს რომ დავაჭირე, იმიტომ რომ ვიფიქრე რომ აი ეხლა ადგება, ეხლა ადგება, ეხლა ადგება, ეხლა ადგება, ეხლა და აღარ ადექი. რატო უნდა ადგეს, რატო? აი ესეთ მოძრაობებს, თქვა, ნუ კი არის იქ რაღაცა სინქრონი რა, ერთი ორი ძალიან კარგი ილეთი გაქვს დამხეცებული, ასე ვთქვათ, მაგრამ ამას ყველა გააკეთებს, მეც გავაკეთებ, ვთქვათ, ხო? მეც მიჭირს სინქრონში. აი ამ ეს ვერ ვაკეთებ, აი ეს. მოდით, თუ ასეა დავარქვათ ამას მიმართულება მდივანი ქალბატონების აერობიკა. ქალბატონები, რომლებიც სულ სკამზე სხედან, ვერ დგებიან და უნდათ რომ ივარჯიშონ. აი ეს რო ბეჭდავენ აი მე პირადად მგონია რომ არ არის უინტერესო და რაღაცა ამაში არის. მით უმეტეს როცა სცენა ჩაბნელებულია და ლამაზი ქალი აკეთებს ამას. მე ეს პრინციპში მომეწონა, უნდა ვთქვა. მე არ ვიცი ეს რა არის, უბრალოდ რამდენიმე კითხვა მაქვს. ეს იძლევა საშუალებას, რომ სიტყვაზე შემდეგ ნომერში ადგეთ? შემდეგ ნომერში არ ვიჯდები ვაფშე. გულწრფელად მაინტერესებს რა იქნება და ამიტომ მე მოგცემ თქვენ ერთ შანსს. დიდი მადლობა. ძალიან საინტერესოდ დაიწყო ეს ყველაფერი, მეც დავინტრიგდი, არ დაგიმალავთ. ცოტა მართალია დავიღალე. უფრო მეგონა განვითარდებოდა ეს ამბავი, მაგრამ მეტი სად უნდა განვითარდეს თქო, ვიფიქრე ჩემთვის და გავჩუმდი. ამიტომაც გეტყვით კის, იმიტომ რომ გავიგო რა არის ეს ვოგი. ია? კი. კი. თქვენ გაქვთ ოთხი კი და გელოდებით შემდეგ. დიდი მადლობა. ოთხი კი. თეონა მანაგაძემ ახალი ორიგინალური ნომრისთვის მზადება უკვე დაიწყო. მშვენიერი გოგოა. საინტერესო ქალია.